მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელსაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა, ასეთ თემაზე. რასაც არ ელოდებით, მაგრამ 100% ასრულდება. როცა მოვლენები სამყაროს ნებით ხდება. თქვენთვის გაიშლება ორი სხვადასხვა ორი სახეობის დასტა. ერთი ჯეინ ოსტინის ტარო და მეორე წითელი და შავი ბრილიანტები. დავიწყოთ ჯეინ ოსტინის ტაროთი. აი ეს ესე გამოიყურება. ძალიან საინტერესო და მეტყველი ტაროა. სიმართლე ყველაფერზე. ვიგებთ აი აქედან. ძირითადად ეს ტარო ეხება პირად ურთიერთობებს და გვაწვდის ინფორმაციას, სასიყვარულო ინფორმაციას გესმით, აი რაც ხდება თქვენს პირად საკითხებში. რასაც არ ელოდებით, მაგრამ 100% ასრულდება, როცა მოვლენები სამყაროს ნებით ხდება. აბა ვნახოთ. აბა როგორ გხედავთ თქვენ? როგორ გხედავთ თქვენ? რას ელოდებით? მოდით აი ესე დავიწყოთ. რას ელოდებით თქვენ ახლო მომავლიდან? და ამოვიდა პიროვნება, თქვენი ფიქრები, ესე იგი ტარო ნახეთ უცბად დაიჭირა ინფორმაცია, ამაზე მეცინება ხოლმე Wi-Fi-ის პრინციპით. როგორც Wi-Fi რო დაიჭერს ხოლმე რაღაც ახლო რაღაც ტექნიკას, მობილურს და კომპიუტერს ასე შემდეგ. ისე დაიჭერს ხოლმე ტაროც კონკრეტული ადამიანების ინფორმაციას დაუკავშირდება ხოლმე. ზოგადად საერთოდ ადამიანები ერთ ენერგოინფორმაციულ ველში ვართ ჩართულები, ყველა აბსოლუტურად დედამიწის ზურგზე. ამიტომ ხდება, რომ ტელეპათიურად გრძნობენ ხოლმე. აი მაგათად ასეთი ტელეპათიური შეგრძნებები უფრო შეყვარებულებს აქვთ. ან დედაშვილს, ან საყვარელ ადამიანებს გესმით, რომლებიც ერთმანეთზე ფიქრობენ, ერთმანეთზე ზრუნავენ. თქვენი ფიქრები მიმართულია აი ამ ადამიანისკენ. ნუ რა შემიძლია თქვა ახლა ამ ადამიანზე? ეს ადამიანი არის ემოციური, უფრო მიდრეკილია სიამეებისკენ, ცხოვრებისეული სიამეებისკენ, უყვარს ბახუსი, ვერ ვიტყვი რომ ალკოჰოლზე იყოს დამოკიდებული, მაგრამ უყვარს ბახუსი, შეიძლება მოსაწევი უყვარდეს და საერთოდ აი ისეთი საშუალებები, რომლებიც იწვევენ რეალობიდან გამოთიშვას ადამიანის გესმით და რაღაც ლამაზად წარმოდგენას, სამყარო წარმოუდგენიათ აი ლამაზად. აი ვთქვათ იმ кайფის დროს თუ ალკოჰოლის ზეგავლენის ქვეშ ოფის დროს ამ ადამიანებს მოსწონთ ესეთი მდგომარეობა. თქვენი ფიქრები ტრიალებს ამ ადამიანის აი ამ მამაკაცის ირგვლივ. ვნახოთ აბა როგორი რა ბედნიერება შემოაქვს ამ პიროვნებას თქვენს ცხოვრებაში, რა ბედნიერება შემოიტანა. ვნახოთ აბა რა ბედნიერება შემოიტანა. ნახეთ, ბედნიერება შემოიტანა, რა თქმა უნდა, თქვენ ცხოვრებაში გაგა ბედნიერად შემოიტანა დიდი სიყვარული. მარტო აღარ გრძნობთ თავს, თუმცა ეს ურთიერთობა არ არის უეკლო, ვიტყოდი. უეკლო არ არის, ამდენთან ტკივნეული ურთიერთობა გესმით. რაღაც შიშები გაქვთ, რომ შეიძლება წავიდეს ეს ადამიანი თქვენი ცხოვრებიდან. ნუ რაღაც კონფლიქტები გაქვთ ხანდახან და ფიქრობთ, რომ აი ეს თუ ის კონფლიქტი ძალიან გასერიოზულდება და უკან აღარ მოიხედავს ეს პიროვნება და უკან მოუხედავთ წავა. მოდით ნახოთ აბა რა ხდება. რა ხდება, როცა კონფლიქტებია თქვენთან? როგორი გრძნობები ეუფლება ამ პიროვნებას თქვენს მიმართ? ექვსიანის მონეტები. აქ ჩანს აი მართლა რომანტიული ურთიერთობა. კონფლიქტები თქვენ შორის სერიოზული და გასერიოზულებული ალბათ არც არასოდეს არ მოხდება. ეს კონფლიქტები არის, როგორი იცით, როგორც შეიძლება მოხდეს ორ შეყვარებულ ადამიანს შორის.
ეს კონფლიქტები შეიძლება ითქვას რაღაც აუცილებელიც არის, რომ ხანმოკლე დაშორების მერე ისევ ახალი მუხტით შეხვდეთ ერთმანეთს. ეს კონფლიქტები უფრო აი ამას ემსახურება. თქვენი ურთიერთობის განმტკიცებისთვის არის აი ეს პატარ-პატარა კონფლიქტები. შემდეგ ჩანაფიქრი ამ პიროვნების თქვენთან მიმართებაში ნახოთ აბა, თქვენთან მიმართებაში ამ პიროვნების ჩანაფიქრი. იცით, ამ პიროვნების ჩანაფიქრი თქვენთან მიმართებაში ყველაფერი კარგად იქნებოდა, რომ არა ქალბატონის ჩარევა, რომელიც ძალიან ცუდად მუშაობს, აი ამ თქვენს ურთიერთობის კლიმატს ცვლის, გესმით, ძალიან ცუდად მოქმედებს ამ პიროვნების განწყობაზე თქვენს მიმართ. ეს პიროვნება არ ვიცი, შეიძლება მეუღლეა, ან მესამე პიროვნება, მოკლედ მესამე პიროვნება ქალბატონის სახით, რომელიც ძალიან აი ემოციური გარღვევა ჩანს პირდაპირ ამ პიროვნებას, ამ მამაკაცზე. უნდა გაჩვენოთ, ნახეთ. აი ნახეთ, ქალბატონი ამოვიდა და აი ამ თქვენს შეყვარებულზე ძალიან ისე მოქმედებს. მამაკაცი, რომელიც ზურგშექცევით არის ქალბატონის მიმართ, ხედავთ? ზურგშექცევით. აქეთ იყურება. მაგრამ ეს ქალბატონი ძალიან ისე მენტალურ დონეზე, იცით, აი უშხამავს განწყობას. უშხამავს თქვენს მიმართ, ცდილობს ყველანაირად, რომ აი ეს თქვენი ურთიერთობა და აი ამ მამაკაცის თქვენს მიმართ ტოლვა დაარღვიოს. და ეს იდილია თუ აი ეს გრძნობები შეარღვიოს. მოდით ვნახოთ, ვინ არის ეს ქალბატონი და რა ადგილი უჭირავს ამ მამაკაცის ცხოვრებაში. ამ მამაკაცის ცხოვრებაში და ამოვიდა ქალბატონი. შავგვრემანი ქალბატონი. სავარაუდოდ ან ცოლყოფილია, ან უბრალოდ მესამე პირი ქალბატონის სახით, რომელიც ფიქრობს, რომ მისი ადგილიც არის აი ამ მამაკაცის ცხოვრებაში. რამდენადაც მესამე ყოველთვის არის ზედმეტი, ამ შემთხვევაშიც ეს პიროვნება ამოდის რაღაც ისე ზედმეტად, ზედმეტია. და იგი ცდილობს, რომ რაღაცნაირად მისი თავისი მნიშვნელოვანება უნდა, რომ რაღაც უფრო ხაზი გაუშვას ამ მნიშვნელოვანებას, რომ მას შეუძლია რაღაც, აი ამ ურთიერთობის დარღვევა, ამ ურთიერთობის გაფუჭება და ამ მამაკაცის ყურადღების მიქცევა ასეთნაირად. მოდით ნახოთ, რას იზავს ეს ქალბატონი და მისი მცდელობა სადამდე მივა. მისი მცდელობა. აქ ჩანს ცხრიანის თასები. ცხრიანის თასები, იცით რა არის? და ერთი რამე მაინტერესებს, ამ მამაკაცის გრძნობები, აი ამ ქალის მიმართ, ამ მამაკაცის გრძნობები. ატყუებს. აი ნახეთ, ამოვიდა ვალეტის ყვავი. ატყუებს ამ ქალბატონს. თქვენ კი არა, აი მესამე პირს ამ ქალბატონს ატყუებს. ან შეიძლება ეს იყო ეს ქალბატონი ჯერ და მერე თქვენ გამოჩნდით და გესმით? ჯერ ეს იყო და მერე თქვენ გამოჩნდით. ასე რომ იმედ გაცრუება აქვს ამ ქალბატონს. შემდეგ ამ თქვენი შეყვარებულის გრძნობები თქვენს მიმართ მაინტერესებს. აქ ამოდის ჯოკერი, манипуляция. თქვენ ახდენთ ამ პიროვნების, აი აბსოლუტურად თქვენი ზეგავლენის ქვეშ არის ეს პიროვნება. სადაც არ უნდა წავიდეს, ვისთანაც არ უნდა წავიდეს, თქვენზე ფიქრობს. თქვენ ენატრებით, მხოლოდ თქვენ სირგულივ ტრიალებს მისი ფიქრები, მისი გონება, რაც არ უნდა გაბრაზებული იყოს, რაც არ უნდა ნაწყენი იყოს, მაინც თქვენზე ფიქრობს. მაინც თქვენზე ეფიქრება. ეს შეიძლება რა ინტერესიც არ უნდა იყოს. რა ინტერესიც არ უნდა იყოს თქვენს მიმართ, თქვენზე ფიქრობს. მოკლედ. თქვენს ირგვლივ ტრიალებს, აი მისი ფიქრები. აბა ვნახოთ, მისი ნაბიჯები თქვენკენ, ამ ეტაპზე ისევ რაღაც პატარა კონფლიქტური სიტუაცია გაქვთ. ხუთიანის ხმლები ამოვიდა. სწორედ აი ამ ქალბატონის
გამო ისევ ამოვიდა ქალბატონი, აი, ამ ქალბატონის გამო, რომელიც ძალიან გიშლით ხელს. Და საინტერესოა ახლა ერთი რამე. Ერთი რამეა საინტერესო, თქვენ თუ ის ქალბატონი, რომლისკენ გადაიხრება, რომელი აჯობებთ. აი ამ მამაკაცის, ასე ვთქვათ, უხეშად რო ვთქვათ, ხელში ჩაგდებას, რომელი შეძლებთ. აბა ვნახოთ. აქ ამოვიდა ხუთიანის კვერთხები. ხუთიანის კვერთხები. საკმაოდ უსიამოვნება გაქვთ თქვენ ამ მამაკაცის გამო. უსიამოვნება შეგხვდებათ. თქვენ იბრძვით ამ მამაკაცისთვის. Და ძალისხმევას არიშურებთ, რომ თქვენ შეინარჩუნოთ ეს პიროვნება. Კარგი, დაბა მოდით მეორე დასტას შევეკითხოთ ახლა. მეორე დასტას შევეკითხოთ, რომელიც უფრო სხვა მიმართულებით გაგვცემს პასუხებს. წითელი და შავი ბრილიანტები. აი, გახსოვთ ალბათ ეს დასტა. წითელი და შავი ბრილიანტები და ვეკითხებით, ვაგრძელებთ შეკითხვებს. როგორ ხედავს ამ ურთიერთობას წითელი და შავი ბრილიანტები? როგორ ხედავს ამ ურთიერთობას? როგორ ხედავს? აი ნახეთ, თქვენს ურთიერთობას ხედავს აი ასე, რომანტიულად, შეხვედრა, სეირნობა. თქვენთვის სასურველი კავშირი. ეს არის ფლირტი, სიყვარული. დაკავშირებულია გაზაფხულთან. ესე იგი, ჩვენ ვსაუბრობთ, რასაც არ ელოდებით ურთიერთობისგან, მაგრამ 100% ასრულდება. თქვენ გაქვთ ეჭვები. ეჭვები გაქვთ თქვენ ამ ურთიერთობიდან. Ну, რა შეიძლება, რომ აი რაღაც პერსპექტივას ვერ ხედავთ, იცით? პერსპექტივას იმდენად შხამავს აი ეს მესამე პიროვნება ამ ურთიერთობას. ის მესამე პიროვნება, როგორ ხედავს იმ მესამე პიროვნებას? როგორ ხედავს იმ მესამე პიროვნებას? და ამას შეხედეთ. ორიანის ხმლები. თქვენ წარმოიდგინეთ, აი ეს თქვენი რჩეული პიროვნება, ვიზედაც თქვენ ფიქრობთ, ჩაფიქრებული პიროვნება, ხო? არჩევანის წინაშე დგას. არჩევანის წინაშე თქვენ თუ ის. ის როგორია, იცით? ის რაღაცნაირად ძალიან ძალადობრივად ცდილობს ამ პიროვნების ხელში ჩაგდებას. მაგრამ თქვენთან უფრო მოიწევს ეს პიროვნება გრძნობებით. გესმით? ეს პიროვნება გრძნობებით მოიწევს თქვენკენ. ხოლო ის კი ძალადობრივად, აი ყველაფერზე წამსვლელია, რომ გააფუჭოს ეს ურთიერთობა. სამყაროს, ესე იგი, როცა მოვლენები სამყაროს ნებით ხდება. ვნახოთ ახლა, როგორ განვითარდება მოვლენები სამყაროს მიხედვით. აი აქ ჩანს რაღაცა ფინანსური გამართლება, რომელიც აი ერთგვარ გახალისებთ. სიხალისე შემოაქვს თქვენ ცხოვრებაში ამ ფინანსურ რაღაც სიკეთეებს და მეტ მოტივაციას მატებთ თქვენ. შემდეგ ვაგრძელებთ ახლა. შვიდიანის კვერთხები. ისევ და ისევ ამოდის საქმიანი მიმართულებით ის ინფორმაცია, საუბარი, მოულოდნელი წინადადება, მოულოდნელი სარფიანი წინადადება. ეს შეიძლება იყოს ხელფასის მომატება, შეიძლება იყოს ახალი კარგი სარფიანი სამსახური, მოკლედ აი რაღაც კარგი მოგება. და აი ეს წინადადება, იცით, შემოთავაზება, შეიძლება საქმიანი პარტნიორის მხრიდან. მე ამას ვკითხულობ ახლა იმას, რასაც გიმზადებთ სამყარო, რაც გზაზია და რაც მოდის ახლა, გიახლოვდებათ თქვენ. შემდეგ ნახოთ ახლა ეს რა ხდება აქ. ეს არის ცხრიანის, კი ბატონო, ცხრიანის ყვავი, ანუ ცხრიანის ხმლები, ხო? რაღაცა სიტუაციაში თქვენ ძალიან განიცდით რაღაცას. მოდით აბა ვნახოთ, რასთან არის ეს დაკავშირებული, თქვენი განცდები რასთან არის დაკავშირებული.
თქვენი განცდები არის დაკავშირებული თქვენს პირად საკითხებთან. Რომ ღმერთს ევედრებით, რომ ისე იყოს, როგორც თქვენ გინდათ. Შემდეგ ვნახოთ აბა. Საღამოს გზაზე. Ძალიან ისეთი კარგი საუბარი გაქვთ თქვენ ჩაფიქრებულ პიროვნებასთან. Შემდეგ დღის გზაზე მშვენიერი შეხვედრა, მშვენიერი კი არა, გადასარევი შეხვედრა გაქვთ ჩაფიქრებულ პიროვნებასთან. Ნახეთ. Ეს არის შეიძლება რესტორანში, შეიძლება რაღაც აი თავშეყრის ადგილას მოხდებით, ძალიან კარგი შეხვედრა, ორივე ბედნიერები ხართ. აქ იცით რა მოიაზრება კიდევ, რომ ეს არის სერიოზული ურთიერთობა, შეიძლება ითქვას ზეიმი, ჰარმონიული გაგება, ჰარმონიული ურთიერთობა, რაც ჩანს აი ამ არკანზე. თითეული არკანი, ეს არის კარები, რომელიც გაჭრილია აი რაღაც სამყაროში და ჩვენ ვიგებთ აი აქედან იმ ინფორმაციას, რომელიც მოდის სამყაროდან. ამა თუ იმ საკითხზე. შეგიძლიათ ეს დასკრინოთ და შეინახოთ თქვენს აი იმ შეკითხვასთან დაკავშირებით. თუ როგორ ხედავს სამყარო და რას გიმზადებთ, რა მოდის სამყაროდან აი ახლა. როცა მოვლენები სამყაროს ნებით ხდება, აი ეს ხდება სწორედ სამყაროს ნებით. აი ესეთი ინფორმაცია ჩემო კარგებო, ბევრს აღარ გავაგზავნებ, რამდენადაც ეს არ არის პერსონალური გაშლა და ეს არის საჯარო გაშლა. ორივე დასტაში ამოვიდა კარგი, მშვიდობიანი, დამაკმაყოფილებელი ინფორმაცია, პატარ-პატარა წყალქვეშა დინებებით. რომ იქ არსებობს მესამე პიროვნება, რომ იქ არსებობს პატარ-პატარა კონფლიქტები, რომელიც დიალოგის გზით მოგვარდება. აქ არაფერი არ არის ესეთი სერიოზული, საფიქრალი და რაღაც ესეთი გასერიოზულებული ურთიერთობა. აქ ასეთი არ არის არაფერი. ა მე შემიძლია ქედან ამოვიღო აი ესეთი სამი არკანი, როგორც პროგრამა თქვენთვის, ფინანსური კეთილდღეობა და თქვენი იდილია, რომანტიკული შეხვედრა და რომანტიკული ურთიერთობა. აი ეს არის სამი არკანისგან შემდგარი პროგრამა, შეგიძლიათ დაასკრინოთ, შეინახოთ. ეს როგორც საჯარო გაშლის დროს რო ვაკეთებთ ხოლმე, რაც შეეხება პერსონალურ გაშლის დროს, ინდივიდუალურად გადმოგეცემათ თქვენ პროგრამა. ინდივიდუალურად რა სიტუაციასთან დაკავშირებითაც გნებავთ, რომ იყოს აი ეს ფორმულა, ასე ვთქვათ, პროგრამა, რომელიც იქნება გზანკვლევი თქვენთვის ცხოვრებაში, ამა თუ იმ სიტუაციის სათქვენოდ წარმართვაში. ასე გვეხმარება ჩვენ ტარო ნებისმიერ სიტუაციაში. რისი გაგებას გვინდა, თუ როგორ მოვიქცეთ ამა თუ იმ სიტუაციაში? ვინ როგორი ადამიანია, ვის რა უნდა ჩვენგან? ხომ გესმით? ესე გვაფრთხილებს ტარო. გვესაუბრება სამყარო ტაროს საშუალებით. გამოხატეთ თქვენი მადლიერება, ჩემო კარგებო, დღევანდელი ჩვენი საჯარო გაშლის სანაცვლოდ. მოიწონეთ ვიდეო ქვემოთ, დააწკაპეთ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. ვისაც პერსონალურად ტაროს კარტის გაშლა მოგესურვებათ, ინფორმაცია წერია ვიდეოს ქვემოთ. გადახედეთ, რომელი აპლიკაციითაც გინდათ, WhatsApp-ი, Viber-ი, Skype-ი, Messenger-ი, რომელიც ქნებავთ იქიდან, დამიმესიჯეთ, დამირეკეთ. ჩემი ტელეფონის ნომერია, შეგახსენებთ, 599577343. ვიმეორებ, 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, თქვენთვის ინდივიდუალურად გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა გქონოდეთ. მომავალ შეხვედრაში.